Ես ვეცდები დავხუროთ Minecraft-ი, მაგრამ იქნება ცოტა განსხვავებული ჩელენჯი. ვითამაშებ Minecraft-ს კუბიკების გარეშე. Ну, რაღაც ბლოკები Minecraft-ს კუბიკებად დარჩა, მაგრამ უმეტესწილად მთლიანი თამაში შეცვლილია, რაც უფრო რთულს ხდის თამაშს. და შეძლოთ თუ არა დავხუროთ თამაში, უყურეთ ბოლომდე და გაიგებთ. ეს ვიდეო დააგროვებს 2 დღეში 2000 ლაიქს, ამ მოც გავსტრიმავ და დავხუროთ ისე Minecraft-ს. ასევე მაყურებლების მცირე რაოდენობას ხედავთ გამოწერილი არხი. ამით ხონდა იქნება გამოიწოთ არხი, გააქტიროთ ზარი და შემდეგ გააგრძელოთ ვიდეოს ყურება. მადლობა დიდი. ისე ამოთ ვიდეო. ო, ისე მაქვს კიდევ ერთი ჩელენჯი და მოკლედ აბაც ოდესმე ოდესღაც უფრო მაქვს ნათამაშები Minecraft-ი კუბების გარეშე. საკმაოდ ძველი ვიდეო იქნებოდა, რა შეგიძლიათ ნახოთ. სასე იგი უბრალოდ განახეთ როგორ გამოიყურებოდა Minecraft-ი კუბების გარეშე და დღეს ვეცდები ესე იგი თამაშის დახურვას, მაგრამ ესე იგი მთლიანი თამაში არის კუბიკების გარეშე. რაღაც ნაწილი არის კუბიკებით, როგორც ხედავთ, მაგალითად თვითონ ეს ხე მაგალითად. და ხო, ესე იგი, რავი, ნახოთ, საკმაოდ საინტერესო იქნება. დღევანდელი ჩემი მისია არის ის, რომ ვიშო ალმასები. Ну, შეგიძლიათ თამაში დახურვა ალმასების გარეშეც, მაგრამ ძალიან მაინტერესებს როგორ შეიძლება, უფრო როგორ იქნება ეს ყველაფერი, ანუ როგორ განხორციელდება მაღაროში ჩასვლა და თვითონ ამ ალმასის პოვნა, იმიტომ რომ საკმაოდ განსხვავებული არის ეს, როგორ რასაც ხედავდით Minecraft-ს. ანუ ესეთი ვერსია სრულიად განსხვავებულია და უფრო რთულს ხდის თამაში ჩემი აზრით. მოდის ლინკი იქნება კომენტარებში და მოკლედ ესე იგი დღევანდელ დღეს როდესაც ვიშოვით ალმასებს, ხო, თუ ეს ვიდეო დააგროვებს 2000 ლაიქს, მოდი იყოს 2 დღეში, მაშინ ესე იგი გავსტრიმავ და დავხურავთ ესე იგი ამ კუბიკების მოდს, ამ კუბიკების მოდით თლიან სამყაროს. Ну, რაღა დაგვჩენია, ესე იგი დავკრაფტოთ უცებ basic stuff და მინდა რომ ვიპოვო მაღარო და ვნახო ესე იგი როგორ გამოიყურება. ასევე დავაკვირდი იმას, რომ ანუ ბლოკებით ვერად ახვალზევით ან რაღაც ეგეც მსგავს ვერ გააკეთებ, ანუ ну, ამ ბლოკებით შეიძლება, მაგრამ არა მწვანე ბლოკი, ანუ ჩოლავრი ბალახის. Ну, რა შეიძლება, ესე იგი გადაადგილებას საკმაოდ მარტივია, თითქოს კიბებივით არის ეს ბლოკები, რაც დევს ყველაფერი და ანუ საკმაოდ მარტივს ხდის გადაადგილებას, ხან ასახტონ ბლოკები არა, ან რაიმეს გავსი. მოდი უცებ ქვა ვიღოთ და ვეცდები მერე საჭმის შოვნას. ოუ, ქოვალი. გაუც. ოკეი. მოიცა, ანუ ამას ვამტრევ და ოუ. აზე არ ვარ რა მოხდა მართლა. ოკეი, კაი, სადავა თავიდან. ანუ მაინშაფტია ეს. ანუ ეს ჩემბრალი არ არის, არ ვაგერობ არაფერი, უბრალოდ ბაგია ალბათ. კაი, უბრალოდ ქვა მინდა. და არა ეს თეთრიერე რაჯანდავას ქვია. კაი, მოდი უცებ დავკრაფტოთ ნაჯახი. აქ რა მოხდა? ჰა? ანუ სრო არაფერი, თვითონ სამყარო არის უცნაური, რატომღაც არ ვიცი რატომ, ანუ უბრალოდ მოკლენ ეს კათმები, არ ვიცი რა. ეს გამოიყურება უდაბნო, რომელიც საკმაოდ ჩამკვდარია, როგორც ყოველთვის. შეიძლება ტემპლში ვიპოვოთ ალმასი, მაგრამ ეგ არ იქნება, არ იცლება ესე რომ ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს როგორ შეძლებ ალმასის შოვნას თვითონ მაღაროში. ძალიან ლამაზად გამოიყურება ეს ლავა და ეგეთი რაღაცები და წყალი როგორც ასხი. უუ, ოკეი, კაი, აქ ჩასვლა. რავი, კაი იდეა, ჩავხდეთ ხან რავი, სხვა ჩემი რა მიდის. ჩემი სიცოცხლე მიდის. ოკეი, ეს არა უცნაური საერთოდ. ოკეი, ოკეი. მოდი უცებ გავტეხო ქვა და უცებ შევჭამო რო HP-ა ვიმატო, თორე ეს არ გამოვარ აფერ. აი, საჭმელი მზადარი HP, ნუ ხო ესე იგი, მე ხო ბედი არ მაქვს და ჰანგერი მომცა. აი, როგორ მე უნდა ჩავიდე აქ ისე რომ არ მო. ფორჩის კაი იქნებოდა, მაგრამ ხო, ქოული. What? ძართულია, ძალიან რთულია. ოკეი, კაი. ნელა ჩავიდეთ აქ. ანუ მობები მაინტერესებს როგორ იქნება, როგორ იდგებიან საერთოდ. What? უკვე ლაპისაზოლი ვიპოვე? აი, ალმასს გავდა, მაგრამ ანუ უკვე თუ ვიპოვე ალმასს, უბრალოდ შეთერი ვარ. ოკეი, სკელეტონი სერიოზ როგორ მოკლა? ანუ ძალიან უცნაურად გამოიყურება ყველაფერი. ჩარტყი. ოკეი, როგორ ჩავ, როგორ მოხვდე მაქვე? ოკეი. ასე ქო ჩავიდეთ როგორმე? არ ვიცი. სამყაროში ვარ. სამყაროში ვარ. ოკეი, კაი. ეს გატეხე. ესე გონი უახლოვდები. ძალიან უცნაურია. ჩარტყი. ოკეი. No, okay, full damage it motor. Cobblestone ჩოლობრი კუბათი დება. აი, ნელა არ ვიცი, ანუ ძალიან უცნაურად არის. What bones? აი, redstone რა ჟანდაბაში მჭirdება. Coal-ი. Coal-ს როგორ ავიღებ ახლა? მომცემს? სადა? ო, აი, მიწაში, ნუ სამყაროში შევიდა coal-ი. ეგ არაფერი. Okay, ვიღებ, როგორღაც ვიღებ. მომცა ორი coal-ი. Okay. როგორ უნდა გავიდე აქ? გამატარეთ. Okay, როგორ გავიდე? ეგ არის, okay. კარგი, ჩემი თავი მისია, როგორც ისეთ არის ვიპოვოთ ალმასი. კაი, აქ ამას ვიზა. საინტერესო გამოიყურება ოქრო, როგორც ხედავთ. ოკეი, კაი. რკინაც შევამჩნია, ზევით არის, ზევით ასო, ახლა ხო რავი, არ ვიცი როგორ გამომივა. კაი, გოლდი იქეთ იყოს, არ გაინტერესებს. ის რა, განაიძლავა. კაი, რკინა ავიღოთ. ვიღებ? არ ვიცი. მიწაში. ოკეი.
სამყაროში ჩამოხტა მთლიანი ზომბი. გონი ვიღებ რკინას, არ ვიცი, ან ძალიან უცნაურად ვამტრობ და მაგიტო. აქ მიჩვენებს, რომ არის რკინა წასით. და მგონი ვამტრობ, ვიცი, ძალიან უცნაურია მაინინგი. აჰა, აი, კიდე არის. რამდენი რკინაა? რამდენი რკინა მაქვს? 11. 1 მაინზე 11 რკინა მაქვს. მეტი დაჟე, ოკეი. და 1 მაინ, ოკეი, ისევ მიწაში შევედი. აა, იქნებ აქედან ამას დავინახო. უუ, ოკეი. ნუ უკვე ვიდეო მოჩენილი უნდა იყოს, იმიტომ რომ ამასე ვიპოვე. აი ხომ, ოკეი. როგორ მოხვდე მაგ? ანუ იმდენი უნდა ვთხარო, რომ აი არ ვიცი მართლა ოღონდ. იმიტომ რომ აი პატარა თი გავთხარე და ნახეთ რა პატარა ხველი გაკეთდა. ანუ ესე რომ გავიდე, მოხვდები მაგ ადგილას მგონი. მაგრამ მაგისათვის მოდი უცებ ესე რომ გავაკეთო. აჰა, ეგა, აი, ესე ჯობია ნამდვილად. ეს იქნება ჩემი კუთხე. ანუ უბრალოდ დააკვირდით როგორ უცნაროდ გამოიყურება ყველაფერი. მოდი უცებ ეს დავამზადოთ და ესე რომ გავთხარო ვერ გავალ ჯიგარო. ეგა, ოკეი. ესე აი სადიო ამას აი გეთარე. ფაქტობრივად ჩემი ბრალი არ არის, ვცდილობ რომ გავთხარო და ხო, აი ესე მოსდის რა მოკლედ. ნუ არც ვიცი სად უნდა დავდგე რომ არ შევიბაგო სამყაროში. აი ეს რა არის უბრალოდ. ოკეი, კარგი. ხო, შემილიო პრობლემა დავიკარგო. კინა, მესეც ასე, ბუმ და როგორ აი არ ვიცი ნეზერი როგორ იქნება საერთოდ. არც მინახავს მე მგონი. შეიძლება ვნახე ადრე ვიდეოში, როცა ვთამაშობდი მაგ მოდით, მაგრამ ამდენად არ მასწოს ახლა აი მართლა. აი მგონი გავდივარ, არ ვიცი. ასეთი უცნაური მოდი ჯერჯერობით არ მითამაშია მთლიან Minecraft-ს ჩემს ისტორიაში. ცოტაც ამასობაში რამდენი ბლოკი გავთხარე, აი ხედავ თქვენ. აუდი ვარ ამასო. ოკეი. ძალიან ცოტა მაკლია. აი, თან კედლებში ვიბაგები და ნუ ვიბაგები რა შევდივარ უპრობლემოდ. და თანაც ძალიან უახლოვდები ამას. საინტერესოა, როგორ შემილია აქეთ დავინახო ამ ამასი კი არა, ლავა. ოკეი. ჩვენ დაბა ეს როგორ გავაქრო ლავა ეხა მაგ. აი, უბრალოდ გავუვარდ, ხო შეიძლება ლავას. აი, ეს უბრალოდ. აი, გარი? ნუ ამას ვერ ვიმაშვები. Yes, გავედი მე მგონი. რამდენი ლავაა? აქ სულ ლავაა მე მგონი და უბრალოდ არ მიჩვენებდა ეს კედელში რა შევდივარ. აჰა, ოკეი, ხო, ნამდვილად ლავაა. როგორ მე უნდა გავიდე ხა აქ? ოკეი. აუ, ოუ, გავედი მე მგონი. ნაის? ამას სად იყო აქ? მოიცა ორი წამი. რა სიმაღლეზე ვარ? 11-ზე ვარ. უუ. Yes. როგორ თქო არ ჩავარდე. ლავა ქვევით. ოკეი, არ ვიცი რა მოხდა, არც ვიკითხავ, უბრალოდ მოდი. როგორ ქვევით რა არის? ვერ ვდებ ვერაფერს. ესე არ მაწყობს, იმიტომ რომ შეიძლება ქვევით ლავა იყოს და დაიწოს ყველაფერი. Yes, ოკეი, აი ეგ მაწყობს. ლავა. ეგა, ოკეი. 4 ალმასი მაქვს. სამყაროს რა დაემართა? ყველაფერი ისე ყველაფერი დაბრუნდა ჩვეულებრივად. როგორ ჩანს კი. მოდი გავიდეთ და თავიდან შევიდეთ სამყაროში. აი მართლა არ ვიცი რა მოხდა. აჰა. მოდი გავაფუჭ. აჰა, მოდი. ჩოლობრი სამყაროში. მაინც ვიბაგები იმებში, ბლოკებში. ხო, თამაში მთლიანად თავიდან ჩავრთე, რომ იქნებ გამოსწორდეს მეთქი, მაგრამ ხო, რავი, არაფერი აღარ მეთქმის. ეს იყო ესე იგი ჩემი ექსპერიენსი ნო კუბებთან ერთად. თუ იცით როგორ შემიძლია ამის გასწორება და თამაში მერე თვითონ ჩოლობრივად, რომ ისე რომ არ გაიბაგოს. რავი, დამიწერეთ კომენტარებში და დამეხმარეთ. მოკლედ ხო, ისე არის, ზეგ დავხურავ ამ ნო კუბებს ვების მოდს. საკმაოდ საინტერესო იყო რაღაც ნაწილი შევძალით მაინც რომ გვეთამაშა კუბებიანად, ჰა, კუბების გარეშე. რავი, დატოვეთ ლაიქი თუ გსურთ ესეთი რაღაცები, საკმაოდ რანდომ ვიდეოებს ვიღებ Minecraft-ზე ვიცი და როგორც ჩანს მოგწონთ, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ მეც ძალიან ვერთობი ამ ვიდეოებით. არ გახვიდეთ ამ ვიდეოდან ისე რომ არ გამოიწეროთ არხი, ჩემ თხოვნა იქნება წლის ბოლომდე უნდა ავიდეთ 100-ად გამოწერზე, ამიტომ ხო ის არხი არ გქონდა გამოწერილი, აუცილებლად წვიდეთ subscribe-ს. გამოყვეთ Instagram-ზე თუ გაინტერესებს ჩემზე მეტი კონტენტი. და რავი, თქვენთან იყო GameSims, გისურვებთ წარმატებას და ბა.